თავშესაფარი. ო, უფალო! რომლის ძალაც უსასრულოა, ხოლო სიბრძნე შეუცდომელი. ყოველივე ისე მოაწყვე ჩემს ცხოვრებაში, რომ არაფერი მაბრკოლებდეს და მთრგუნავდეს. რომ არაფერი აფერხებდეს შენს საქმეს. ჩადექი ჩემსა და ყოველგვარ უთანხმოებას შორის. რათა არავითარი ბოროტება არ მეწეოდეს მე. და ვერავითარმა ცოდვამ ვერ წაახდინოს ჩემი ნიჭნი, მოშურნეობა და მიღწევანი. და ვასრულებდე მოვალეობას და არა საკუთარ უგუნურ ჩანაფიქრთ. ნუ დაუშვებ, რომ ხელი მოვკიდო იმას, რასაც შენ არ აკურთხებ. რათა გემსახურო სირცხვილისა და ვალის გარეშე. ნება მომეცი, ვმკვიდრობდე ყველაზე დაფარულ ადგილას, შენს ჩრდილქვეშ. სადაც უსაფრთხოა და სადაც ვერ აღწევს ისრები გაფრენილი დღისით. სადაც ვერ მომწვდება ბნელში მოარული ჭირი. მზაკვარი ენაა. ავის მსურველთა ბოროტება. სასტიკ სიტყვათაგან გამოწვეული ჭრილობები. გარშემომყოფ ადამიანთა მახენი. სიყმაწვილის საშიშროებანი. მოხუცებულობის მწუხარებანი. და სიკვდილის შიში. სრულად ვარ შენზე დანდობილი. და შენგან მოველი მხარდაჭერას, დარიგებას, ნუგეშისცემას. განმამტკიცე შენი თავისუფალი სულით. და არ ვიფიქრო, რომ საკმარისია, რომ დაცემისაგან მიხსენი. არამედ მუდამ წინ მივდიოდე. მუდამ ვუხვობდე შენს საქმეში. განმამტკიცე შენი სულით შინაგან კაცში. ქრისტიანული ცხოვრების ყოველი მიზნისათვის. მთელი ჩემი საგანძური შენი უსაფრთხოების ჩრდილქვეშ მომაქვს. ჩემი ახალ სახელს ქრისტეში. ჩემი სხეული, სული, ყველა ნიჭი და ხასიათი. ჩემი წარმატება, ცოლ-შვილი, მეგობრები, სამუშაო. ჩემი აწმყო, მომავალი და აღსასრული. მიიღე ისინი, რამეთუ შენია და მეც შენ გეკუთვნი აწ და მარადის.